მასწავლია მართლა. არ დასკო. კარიფურცა ორორი ვაფშე ჭირდება. გამარჯობათ. გაუმარჯოს. ტელევიზორი მოგიტანეთ, იცით, გამიფუჭდეთ. რა ჭირს? რა ჭირს და დენი წავიდა და გამოირთო. Что, не показывает, что ли? совсем. ხო. რაცა სლავა! Слави! რა იყო? Слави клиент пришел, говорит, смотри телевизор, потом დენი წავიდა, не показывает сейчас. მე რა ვიცი, აბა ეს ზეპირად რა გითხრა, მე რა ვიცი, ტრანზისტორი იქნება რაღაცა ნახე. მაგრამ იცი. ადრე ქონდა ვინმეს და წაღებული? არტიომ ჩიკასთან რა. მაგასთან რა მიგატანია? რატომ მიგაქვს მაგასთან ბიჭო, ამას წინათ გამიფუჭდა, მეც მიუტანე, მერე ისევ გასაკეთებელი გახდა ხელახლა, თო. მართლა კაცო? აბა რა გახდა თო? არე! აა! ბასიანის ბრძოლა როდის მოხდა, ხო არ იცი შენ? ბასიანი? ხო. მე რა საიდან აბა რა ვიცი? გეცოდი მიდი უთხარი. არ ვიცი, დაიცა კლიენტი ყავს კაცო, ვა. მისმინე, შენ სად ცხოვრობ, მაგრამ მეცნობი. ავლაბარში. ავლაბარი, ხო, მეც ავლაბარი, какой подъезд? Третий подъезд. მისმინე, ამას დაჭირდება ორი ცალი ტრანზისტორი. ერთი ღირს 20 ლარი, ახლობელი ხარ, ორივეს 40-ში გაგიკეთებ. ეხლავე უნდა მოღცე? ფული. როცა გინდა, რავი, დატოვე რა, ოთხშაბათს მოდი. აი, აჰა. აჰა. ხო. კარგად. კარგად, ოთხშაბათს მოდი. სლავა! ხო, რა იყო? იძიოდები გავჩითე ხუთ ლარად ორი ცალი შენ რო გინდოდა. ხუთი ლარი რა ამბავია, დააკელი ცოტა. დავაკლო არა ეხლა მეც მომცემენ შრალხიზე ჩავალ იქ. დააკელი. გამარჯობათ. გაუმარჯოს. მობილურებს აკეთებთ აქ? აი ციფრებს რო ვკრებ, ეკრანზე არაფერი არ ჩანს რა, მე მგონი გაფუჭდა. გაფუჭდა? აჰა. რა რა კაპრიზნები ხართ ეს ახალგაზრდები? ხო იკრიფება, რა მნიშვნელობა აქვს, показывает, не показывает. აბა ვნახოთ, ჰა. აჰა, გავიდა. ალო! ჟანა! ჟანა, ხო, მე ვარ კარენა ვარ. ხო, привет, привет, რა ნიჩო, ხო? ნორმა, привет передай, ლევ, дядя ლევა როგორ არის, ხო? ნორმალნა ჩვენც, ხო? მისმინე, ჟანა! ისა, თიოტია ლუდამ გადმოღცა, მაგას ფეხი ხო კიდე ათუხებს, ხო? ხო და ისა ქნა ჩისნოკ დანახოს, ჩისნოკ ხო, თაფლი წაუსვას და ერთი კვირა შეიხვიოს მოურჩენ, ხო? ხო. აბა ბავშვები დამალაპარაკე. რა ხარ არა. А ну-ка кто я? აბა აუ გადაე, ა? ვაშე მაიმუნო შენ. აა, აბა ჟანას დაუძახე ისე. ჟანა, ისა დიაძა ლიოვას უთხარი, რომ იც ტელევიზორი გააკეთე მუშაობს, ხო? საკაიფოდ ყველაფერი მიდის, ხო? всем передай привет, давай, აბა давай, ხო, давай. ხო, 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 ხო. конечно, ხო. რა გინდა მუშაობს? მუშაობს? რა გინდა ეხლა დავრეკე ამერიკაში, მე მუშაობ. მუშაობ. ხო, ხუთი ლარი უნდა ამას დაწო. ხუთი 10 რომ აქვს? 10 რა, რა მნიშვნელობა აქვს დატოვე, ფული არ არის 10 რა. ხო და ხო მართლა ტელევიზორი ხომ არა გაქვთ აქ გასაყიდად? ტელევიზორი როგორი? აი კარგი, რა ვიცი, ფერადი რამე, რა ვიცი. კარგი რო. მერადი, პოლნი, პულტი რამე ყველაფერი იქა? ხო, კი, პულტით. აუტი ინი ყველაფერი, ხო? პოლნი ნავაროტკა, ხო ყველაფერი? კი. დაიცა მე რომლის სლავიკ! ხო, რა იყო? тут შივაკის ის იყო პულტი ლიჟა ვინ წაიღო? არტიომამ წაიღო გუშინ რა მιμჭირდებაო? კაცო რატომ აქ ვინ ხართ თქვენ რატო? პულტ არ არის პულტი ეხლა ვინ ხართ? პაშლი к черту вообще все. Пошли к черту вообще არ შეიძლება მუშაობა თქვენთან. პულტი არ არის ეხლა მოვიდა კლიენტი არ არის. არ აღუშავთ, არ Пошли к черту вообще ბოდიში რა. არ აღუშავს. ბა ეს წაიღე იგივე არა. 100 დოლარი უნდა, 100 დოლარი. 100 დოლარი? ხო და ისა ტელევიზორი თვითონ. და შენც მაგარი ხარ რა, ჯერ კნოპკები ისწავლე ტელევიზორსაც აქ არა ვარ წაიღე. ტელევიზორი რა. წაიღო, ზურამ წაიღო, ამან წაიღო, პაშლი к черту все вообще. Все вообще к черту пошли რა. გამარჯობათ. ხო, გამარჯობა. აი ამის დუბლიკატი მინდა რომ გავაკეთო თუ შეიძლება რა. ეს გასაღები ხო? დაიცა ვასო! ვასო და ის მოვიდა ეგ კახიანი ხო იცი? კოჟიკ დიდ ქალაქში ის თუ რა ქვია ის იმის ისა ხო? აქტრისა რა მოდი დუბლიკატ ნადა გასაღები მოიტანა. აა კაცო მართლა შევჭამო ეგ რაღაცები. მოდი. დუბლიკატი მინდა თუ შეიძლება რა. ეგ დავდებ რა პირდაპირია რა. სად ადებ ბიჭო ეგ რეაქცია შევა გამკოჭებს კანიფულს ეხლა სად ადებ წაიღე რა ვიდა ხარ თქვენ? ვაფშე არ შეიძლება თქვენთან მუშაობა. იყო და? პაშლი к черту все вообще. დუბლიკატი გნება? ხო, აი გამიფუჭდა და რაღაცა ვერ აღებს რა. ერთი წუთი. ერთი წუთი ტაჩილას ჩავრთო. ხო, მიდი. ბოდიში ერთი მაგარა. აი, ხედავ? რა, რა. წამართვა ესე, აი იცი რა, მაშინ საქმეა? აჰა. ნახე აბა. და გაკეთდა უკვე. გაკეთდა, მზად არის აბა. და თუ რამე მოუვიდა? თუ რამე მოუვიდა, არაფერი პრობლემაა, მოდი კაცო, მაგრამ ადვილია შენთვენაც იზავ. მეც ვიზავ? კი, რა? არა, არა, მომხედე. აი, აი, არა. აი. ბოლო. როგორ? მოიცადე? ხო, ეგ არის, ეგ არის. კაია? ხო, კაია. წავედი, 10 ლარი დატოვეთ. 10 ლარი, კი. აი, წავედი. კარგად იყავით. წავიდეთ რა. წაიღე რა ეს ყური რა წაიღე ვაფშე. რაში შოულობენ ეს ქართველები ფულს ბიჭო? რაში შოულობენ ვაფშე ფული? გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გუშინ რო გამიკეთე ეს ტელევიზორი. ჩავრთე და დენს მიტყობს, დენი გადმოდის. დენს გირტყავს? ხო. ეგ რა არის ძმაკაცი რუსებზე წვება თან ანეკდოტს გიყვება. სლავა გაიგე? აჭები. სლავა აჭები. რა ჭირს ვაფშე не показывает вообще დენს გირტყავს თუ показывает და დენს გირტყავს. არა აჩვენებს რა ხმა არა აქვს. ხმაც არა აქვს დაჟე? დაიცა ეს ვოლუმეც რო აჭერ არ არის? არ აჩვენებს? არაფერი არ არის. სლავიკ! ხო რა იყო? Клиент пришел, говорит, там волюме нажимаете, вас или? I don't know. მიდი რა ნახე რაღაცა უფენი რა. მიდი რა ჯიგარ. ეს იმუშავებს, წაიღე. ხო? იმუშავებს, წაიღე. რამდენი დაგიტოვა? არაფერი ეხლა მაკაში რა უნდა გამოგართო. მაკაში რომ ფულს ვიღებდი მდიდარი ვიქნები. რამდენიც გინდა დატოვე რა ხუთი. აი, აიღე აქედან. გამარჯობა! გამარჯობა! გაუმარჯოს. გამარჯობა! რა გინდა რა გჭირს? ეს არის ექიმო. აი ეს ტელევიზორი გამიფუჭა მოცელი რა ძალიან. მოცელი მაწუხებს ძალიან ძალიან რა. ესე გთხივა? არა. ესე? არა, ესე არა. ესე? ო, ტკივა, ტკივა. ტკივა, ბალით? ო, ტკივა, ხო? მაიცა, მაიცა. მისმინე ეხლა. კურიერი რა მოკლედ 3-ზე, 6-ზე, 9-ზე. კურიერი. მერე კავკასიამ გამოგაყაროს ხო დაუშვათ რა. მე ცხვრი არხი მოусვი ეგრევე ყველაფერი მოქცეს რა. შენ გეტყობა თან. იმედის დილა გაქვს ნაჭარი გეტყობა. დავაი. ნახვამდის! ნახვამდის! ნახვამდის დასვიდანე. ნახვამდის! ახ, ახ, სად ვზივარ ამის დედა? სიგარეტიც გათავდა ამის დედა. გამარჯობა. გაუმარჯოს. ტელევიზორებს აკეთებთ ხო თქვენ? წელიკებს? ხო. ვაკეთებ. და შენ და რა არის იცი? აი ნაწილი რო აკლდეს რამე გაკეთებ? ნაწილი რო აკლდეს? ხო. ვაკეთებ, ხო. და ნაწილები რო აკლდეს? ვაკეთებ ეხლა ყველაფერს ბევრი ვაკეთებ. ნაწილები რო აკლდეს. ბევრი რამდენი ეხლა მაინც? ნუ რავი, ბევრი რო აკლდეს ნაწილები, რა ვიცი. ძალიან ბევრი ლიშხა? ხო. ვაკეთებ რა ეხლა, რა ვიცი, ვაკეთებ. მანახე თუ არ მაშინ ეს ნახე. გამიკეთე ერთი რა ვიცი. არ აჩვენებს, ბიჭო, ვაფშე არ აჩვენებს. Не показывает вообще. არა, არა. ეს დაბალ დენებზე გადაიწובה ეხლა დაბალი დენებია თბილისში. მისმინე, მე შენ სტაბილიზატორს მოგცემ ფისათლარში რა. ყველა შემგანი მაქვს კმაყოფილი და ერთი ისეთი კმაყოფილი ეხლაც მეზებს. ჰა, ჩემი. ხო და პირიქით რა ვიცი, იქნება გაკეთებული. გამარჯობა. გავაკეთებ. გუშინ რო ფენი დაგიტოვეთ, გამიკეთეთ? ა, ფენი, ფენზე იყავ. მაგ ფენიდან არაფერი არ გამოვიდა, არ ვაფშე რა, არ გაკეთდა, მაგრამ სამაგეროდ აი ეს ჩემგან რაღაც. აი შენ რა ვიცი რა. ჩემ. ხო და რამდენ დღეში მოვიდე მე? რავი, როცა კიდე მოდი აქ ვარ, სულ აქ ვარ. ესე გაკეთებ, ხო? გავაკეთებ, ხო, შენ მისმინე. მაგრად მეცნობი შენ, ხო იცი? რა ვიცი ახლა. ყველას გცნობ სახეზე. ხო, ორ ის არა დღეში ხარ შენ, აა? ის არა ხარ? სუბოტნის შოუ არა ხარ ეგ, ა? ხო და ორ დღეში მოვალ რა კაროჩე. ბიჭო, ის რა მაგარი ხარ, წაიაშჩიკი რო. აუ ეგ რა მაგარი როჟაა. ხო რა, აი ორ დღეში მოვალ და გამიკეთე. რა მაგარი როჟაა ეგ წაიაშჩიკი. მოიყვანე ეგეც თო. კარენ! ა რა იყო? პერერივი დამთავრდა, წამ ფული არა გაქვს, წამო რა ჩამოთ რა პონჩიკები. რა ფული მაქვს ბიჭო, ვაფშე არაფერი არ მივაჭრია, ვაფშე მივდივარ მე მგონი აქეთ. ვაფშე არ მივაჭრია რა ფული არა იცი. ხო, კარგი, კარგი, ორი ლარი მაქვს, წამო მე გაჭმევ პონჩიკებს.